გამარჯობა. გამარჯობა ჩემო ეგლო მაყურებლებო, დღეს მე და ვასო ისევ გადაიღებ რაიდოუტს. Ну ცოტა გვიშლიან, ამიტომაც ახავე მოვაგვარებ და ვაპაუზებ ვიდეოზე გავგზავნებ მალევე. აუ. აი შევალთ ახლა მე და ვასო თამაში და დაგიბრუნდებით. აი დაიწყო მატჩიც და დაგიბრუნდით. ხო, მოკლედ ცოტა ხმამაღლავი ლაპარაკებთ, არავინ. ხო რა. მოკლედ ამ ვიდეოში თუ ყურები გაგისკდათ, არა უშავრა. Ну მაინც არ გაგისკდებათ, მაგრამ თუნდაც რა. ჩვენა. Ну არაფერი არ გიწმინდა და ეხავე 5 წამში დაიწყება მატჩი და დაგიბრუნდებით. აი შემოღობელში უკვე რა. შემოღობელ სოფელში. შემოღობ სოფელში ეგრევე? ეგრევე. მაშინ გავხსნი მე უკვე. წამ. ვიღაცა ეშობა კიდე იქ. უფ. ესე ჩქარი როგორ დაეშვა? დაინახე. წამოაქეთ სოფელში რა. ხო, მოკლედ თუ რამე ხმა მოგესმოთ, არა უშავრა რა. ან თქვენს ყავს დაესავები ხმა რა. და მალე გამოვასწორებთ ხარისხს. და ნუ სამწუხაროდ გაგიფოჭდა ორივე ეს მიკროფონი. და მიკროფონის გარეშე ვიღებთ. სნაიპერი. ჩემი ექსკლუზიური? ხო. წავალ მე იქამდე ოქროშეს გავუთო. ლანის დედო ისე დაჭერთ კომენტარებში. Ну, ნახვები ცოტა აქ ჩვენ ვიდეოებს, ამიტომაც თუ არ მოგწონთ ჩვენი არხი, ну შეგიძლიათ დაადისლაიკოთ ვიდეოები, ყოველივე ვიდეო. ჩვენ აფს არ გიშლით და არ გეუბნებით, რომ მაინდამაინც დაალაიკეთ, თუ შეგიძლიათ. Ну შეგიძლიათ დაადისლაიკოთ და ჩვენ ამ შემიხვდებით, რომ უნდა შევცვალოთ კონტენტი და ასე შემდეგ და თუ არ თუ დაგვიწერთ კომენტარებში, ნუ ლაიქი ჯერჯერობით. ერთი აქ თუ ორი აქ? არ ვიცით, მაგრამ ძალიან კარგი არის ის, რომ კაი კომენტი იქნება უკვე რა. ერთი 50 გამომწერზე რავიდით. ჯერჯერობით 2 თუ 3 გამომწერია. Ну ჯერჯერობით მეც არ ცხოვრობ. არ იგონოთ, რომ ეს არის ჩემი არხი, უბრალოდ თოკოს ვეხმარები გადაღებაში. იმიტომ რომ გავსტრიო მაინც მაგ. ჩემპიონები. Ну მე გადმოვაწერინე ეს რაღაც. ბიჭო, ბრიდავს, ბრიდავს. მოდი ვარ. უკრიდან მივადგები მე. არა, არა, დაუბრიდე. დაუბრიდე. მეორე კაცია. მე მოუკალი, ბიჭო, თარანაირად. აუ, ამაღებინე რა, ჩემი ექსკლუზივია. დავაი, მაჩა, ამას მე მოუკალე. უკალი. დაფინიშე რა. დაფინიშებულია. აუ, ჰილი მინდა რა. აი, არ მორი. ჩემი ექსკლუზივია. ჰილი, ორი. ოუ, შეხი, შეხი. ჰმ. ნუ, აი რა მე. ეს ესა ჩემი ერთ-ერთი ექსკლუზივი. მე ახალი გმირიავით შე. ნუ ადრე ძალიან მომეწონა ამას მეორე რაღაცა ის თუ ავიღე. Вообще, მაგრამ ჩემი ექსკლუზივი თუ იპოვე, მეხარი. შენ გახსენი ხოლმე მაშინ ჩესტები, იმიტომ რომ მე მეტი ექსკლუზივი აღარ მინდა. თორე მე აი რა მოვაგდებ შენ ექსკლუზივს, მარტო თუ მოვაგდებ ჩემს. აჰა, ჩემი. მოვაგდე ზუსტად ამ წამს. აი ესა მეორე. მე როგადოგადოგა ესა. აი წამო. მე ჩორი ექსკლუზივი მაქვს, მეტი არ მინდა. ანუ ყოველ ექსკლუზივს ოხურ სუ ორი ექსკლუზივი. ყოველ გმირიდან ერთი ავტოზე არის და ერთი კიდე ოფსი არის ავტო, გამართული აქვს და შენ თონა ისრულო. მეორე ოფსი მაქვს. მე არა. მე ონი მევასი. მოჩქე მეორე. ოპა, ოპა, კაცი, კაცი. უდა ჰი. კლავს. არა, რა. მომოკლევინე რა ჩემი ექსკლუზივით განემ. ეგემპერე. და დაფინიში, მალე, მალე, მოდი. გადაიქცევა ახლა. მოკალკა. მოდი, აქ მოდი. და აი მოდი, სიცოცხლე თუ გაკლია. არა, ბოლომდე მაქ. კაცი, ანუ. მოდი, მოწოდეს. ვიდეოები თუ არ მოგწონთ. ისრავნა გააკეთოთ, თუ მოგწონთ ისრავნა გააკეთოთ. ორი შეხვაში ისეთ. და ანუ რა ხდება, ნახვები ემატება, მაგრამ ლაიქები არა და თუ უყურებთ, მაგრამ არაფერი არ მოგივით, რომ ერთი უბრალოდ ლაიქი დასვათ, იმედია. ხო, თორე ამბობენ, რომ ლაიქები ფასიანი გახდება, მე ვერ გადაგვილაიქებდი. ეს ხომ უნდა ვაჩა, ხომ უნდა.
What about this? Just here, yeah, Carson. Oh, but I'm Carson, guy. Oh, but just call it a chum on this body sheet to a search rolling down when it's a shit. Nu gaan we echt zo, ik ga het echt voor dat hebben. Oh god, oh, ik ga er moeder af, ik ga het oud hier. Alles. Debiel. Debiel, ik ga het oud hier, of zo. Debiel. Ik ga het oud hier, ga je dan? Zijn we het? Ik ga het oud hier. Ja. Eet maar. Nog, ik ga het oud hier, maar toch. Ik ga je kreeuwen met z'n bak. Maar toch, ik ga het oud hier, maar toch. Ik ga het oud hier. Nou, dat kan ik niet, dat heb ik niet. Wacht even, wat is dit? Dat is ons koudje, dat was ons. Wat was dat? Oh, wat is dit? Papa zet een gipsje, die ons. Ik heb gezegd dat eerst, maar ik maak op mijn website. Papa. Midi bir çoğu daha çevre satayım gerisi. Anne midi aşağıdı. Midi aşağıdı da kambodu. Der ona irad. Mekit. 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 Ne bak. Sayıd. Ay yok edin. O kaç. Tamam okey. O kalı. Gidi arıyor kaç. Sadari. Ya o da diyor da. Mira, dan blijft het je niet. Hij was dan blijft het. Ah, tweede. Daar, Rossi, maar dat is wat meer. Ik ga liever iets aan, man. Dat is ook ja. Meer. Talibi. Nu iemand zoekt, het is jouw skinny, ja, is het wel? Nog eens hij dan gaat vrienden. Ja, alles door. Papa, dat wil je. Dat moet je willen. Trouwens, dat daarom in de trots gedaan. Toen daar iemand het mee samen gaat. Laat gewoon dat daar iemand hebt. Twee rood. Kijk goed. Missen ik het hout. Messenger staat hoor ik al gewoon met ons mee. Mijn holly meer die hoor. Maar dan Messenger staat meer. Als dat is het. Maar het is ook wel meer. Maar wacht even. Daar weet je allemaal shit. Dan Messenger kan dan met. Ik zag dan met. Voordat die billen op. Als dat ons weer beter is, man. Oh, maar wie ben je nu als? Hart mee. Meer dat samen goed zit, als je beschouwt met samen goed strelt. Daarom in dat kiet goed kiezen. Maar daar tamash kada goed, als de bad kada weer goed in tamash. Ga je zonnetje weer dit zonnetje? Zonnetje zo weer rood. Al. Meer is je die als mijn kind. Daarom. Daarom. Wake up, sorry. Papa, kats, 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 champion, brat. Ook al die weer, jas, make it, ook al die champions, kats, jeda. Kats, jeda, brido. Maar, brat, ik ben een hechot heb. Ook al die. Shin, ook al die. I. Goed, samsh. Nobig. Meer, samsh. Seed, seed, seed. Daarmee dat het schijnt, dat je champion, dat je ze schijnt. Ik ga zoomen, ik heb een sniper, maar ik heb het hier zo zin. Ik ga zoomen, champion. Hé, Bito! Wie gaat hem Israël? Israël is weer. Ik ga hem Israël, dan. Ik ga hem zaren, poel. Run. Moeite, moeite. Mijn baan smuurt hem. Ik ga hem hier, champion. Ik denk ik dag. Nee, hoor. Ik hoor ik het. Ik denk dat ik het niet heb. Ik kan hoor ik het zien met die debilo. Ik denk dat ik het niet heb. Hoor ik het zien. Ik heb het niet gekregen. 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 Ik heb Ah, met hem het halen met. Nu ga ik hem al weer zetten. En zie je wat hij alweer hielp in.
Ja, wacht, ze horen om te kijken, iemand. Ik ga hier ook maar de bloot gegooid. Als je het gooit. Daar goeie. Dat is het, iets anders. Mijn pop was niet hier, hoor. Ik heb geen. Moet die ook, het is geen. Ik heb goed. Ik wel een rol met ze. Ah, ze is hier aan het zien, heb je gewoon. Hoi. Ik ga. Ah, daar zit die band, ja. Nou, dat is wel wat. Dat moet je uitkomen, Alex. Dat is het gewoon een rol met de game. Weer een game, zo gaat het los. Rideout Heroes is geen meer. Ah, dat is het kort. Met Rideout Heroes, als ik het een beeld voor mij hoop, jongens. Ja, het is het. Zo gaat het los. Gewoon, nu waren we in de kamers op, zo gaat het los. Maar ja, Engels heb je dan. Beeld gamer, boy, meer als hem. Ah, zo dat goed, hoor. Ik ben het wel een kamer hier, man. Ik zie wat ze hebben, trok dat wel goed. Toen computer is dat maar shit. Oh, het is goed, ben je aan mijn moeder, wat zeg ik? Nee, die is niet goed. Addict. Ga dat prindy, dat is mijn gete, ga dat prindy. Arma, prindy, dat is awesome. Oh, hoor, opa. Rak aan je toer, wa. Wat kan je erbij? Schel, ik ga een keer erbij. Kijk, maar dan ga ik het te gaan. Kan me wat zeggen, is dat? Ja. Misschien goed. Dit heb je me hoor, je is exclusief, hoor. Ja, met Armin, Armindo. Ik ga hem ook al uit mijn strijd. Ga hem niet aan. Mijn moment oud. Goed. En dan is ik hier aan de eind aan mijn chamis van de heer. Zo'n short. Kijk, dat is maar zo. Ook dus. Mijn zo'n short. Ja. Mijn zo'n short. Ik ga het niet. Ik ga het niet. Body. Tony, can you send me something? Only to see the body sheet. Box is an empty. Raw. What the box is in the same in the addition American with the hair. Mama, that's it. Oh, wat zal ik nog even? Meer dan als ik hem wat zie. Maar lopen. Kijk, ik ga. Is er dan? Katsi. Chemu gaat ze zes rond. Kies en ook al. Chemu Jackie, daar zit dat oude dier. Oef, zo nog. Waar je mee? Tamut, tamut. Tamut, die liever. Tamut, tamut. Dat is een oude dier. Het is een chemu die. Tore, katsi, als je goed is. Ik heb het niet meer. Gazierepa, sta, da, commentarepa, da, ga moeite er terug.